ეს ციგნი არის თავად გამორჩეული ციგნი, რომელიც ყველამ უნდა წაიკითხოს და განსაკუთრებით უნდა წაიკითხოს ფიქრობ არა მარტო ქალებმა, არამედ კაცებმაც, ხო? იმიტომ რომ კარგად გაიგონ რა ხდება ქალის იმ სამყაროში, რომელ სამყაროშიც ზოგადად კაცების ფილოსოფია რო შეაღწია. მე დამაკავს აუბრუნდით, მოგვეწონა თუ არა და რატო მოგვეწონა. Mrs. Dalloway, არაფრით გამორჩეული არ არის და. აი, საინტერესო არის, რითი განსხვავდება სხვა ქალი პერსონაჟებიდან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი, თქვა ქალი პერსონაჟებიც უნდა დავიწყოთ, არ ვიცი, ჩოსერი და რო დავიწყოთ, იქიდან მოყოლებული, ბათელი ქალი არის. ამ შემთხვევაში ვირჯინია უილიამსმა საკუთარი ოთახი გარკვეულწილად გახსნა. ხაზში მოდის მეორე სიუჟეტი სეპტიმუსი. კი. სეპტიმუსი იმდენად არის გარემოსთან ეს ემოციურად დაკავშირებული, რომ ვეღარ ახერხებს რომ ჩაახშოს ესე ასე ვთქვა. პარადოქსებს ასახალია, იმიტომ რომ ცდილობს საკუთარი თავის პოვნა სხვების საშუალებით და თან არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ეს ადამიანები თავისთან მოუშვას. ოლოგერდობ ვერ ხვდებით რა საერთოა და დაკავშირია ამ ადამიანს შორის. ვირჯინია ვულფი თითქოს თავაზობს მის კითხვას იმას, რაც საკამდე ქალისთვის საერთოდ უცნობი იყო, ხო?